მოგესალმებით, მივესალმები თემშარას მაყურებელს. დღეს ჩემი გადაცემა უნდა ყოფილიყო ბიზნესზე მონოლოგის სახით, მაგრამ ბევრი ვიფიქრე და იქიდან გამომდინარე, რომ დღეს მსოფლიოში ძალიან ბევრი ინფორმაცია ბიზნესის შესახებ და ძალიან ბევრი მონოლოგია, ძალიან ბევრი ადამიანია, რომ ძალიან კარგად გადმოსცემს ბიზნეს კონცეფტებს, კონცეფციებს, თეორიებს და თეორიულად ბევრს გვარიგებს. ვიფიქრე, რომ ჩემი გადაცემაც განსაკუთრებულ ღირებულებას აქედან გამომდინარე არ შეიძლება. და ბიზნეს იდეის არჩევის დროს, ანუ ვინმე თუ გეუბნება და გვირჩევს, რომ ბიზნესი გააკეთეთო და როგორ უნდა გააკეთო, და ერთ-ერთი მთავარი კონცეფტი ბიზნესის არის, რომ იდეა გქონდეთ კარგი, ანუ მოთხოვნადი, რომელიც ღირებულებას ქმნის ვინმესთვის. ამ შემთხვევაშიც მე ვერ დავინახე დიდი აუდიტორია, ვისთვისაც შეიქმნებოდა მხოლოდ თეორიული საუბრებით ბიზნესზე რაიმე ღირებულება. ამიტომ ბევრი ვიფიქრე, რა შეიძლება გაგვეკეთებინა და მივედი იმას რამდე, რომ ეს უნდა იყოს რაღაცა რეალური, ანუ ხელშესახები, სადაც თქვენი ჩართულობაც იქნება, მაყურებლის ჩართულობა იქნება და თან იქნება დაკვირვება თუ რეალურად რეალურ გარემოში როგორ კეთდება ბიზნესი, როგორ დგება კონცეფცია, როგორ მიდის ბაზრის კვლევა, როგორ იწერება გიგეგმა საოპერაციო, რისკები როგორ ფასდება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს კონცეფციები ნახოთ და გავტესტოთ тот реалურ გარემოებებში, реалити шоუს მსგავს. ეს იყო რაღაც ჩემი იდეა, ეს არის უფრო სწორად ეს იდეა და ეს იდეა მითხა შემოგთავაზოთ დღეს, ანუ ერთად რომ ვისწავლოთ ბიზნესი და თან გავაკეთოთ ეს ბიზნესი. ჩემი აზრით იქნება ძალიან საინტერესო და სახალისო პროცესი გველოდება წინ. ეხლა რა მაძლევს იმის საშუალებას თქვა, რომ ან საერთოდ ბიზნესზე გელაპარაკოთ, ანუ ბიზნესი კეთება, დავიწყო და თქვენი ჩართულობაც რაღაცნაირად გავაკეთო, ესე ვთქვათ. ანუ ბიზნესში ვარ უკვე დაახლოებით 14 წელი არის, განათლებას ბიზნეს ადმინისტრირების კუთხით მაგ მიღებული სხვადასხვა უნივერსიტეტებში, საქართველოშიც წამყვან უნივერსიტეტებში, თავისუფალ უნივერსიტეტში, ჯავახიშვილში, ლონდონში ვილიამს კოლეჯი მაგ დამთავრა და ბიზნეს მადრიდის აი ბიზნეს სკული მაგ მადრიდში დამთავრებული, ბოლო მაგისტრატურა ტოპ 10 ლუში შედის ეს ბიზნეს სკოლების და ასევე გამოცდილება მაქვს მენეჯერულ პოზიციებზე და ძალიან დიდი ხნის, დაახლოებით 1000 თანამშრომელს გაუვლია ჩემს ხელში ერთდროულად, რაც მოყოლია მაქსიმალური თანამშრომლების რაოდენობა არის 600 თანამშრომელი და მიკეთებია სხვადასხვა ბიზნესები, მათ შორის ფინტექში, ფინანსებში, სამედიცინო სფეროშიც კი, ლოგისტიკაში ამჯერად ვაკეთებ და კიდევ სხვა მიმართულებით მაქვს ბიზნესები. მოკლედ, ეს ჩემი რაღაც თეორიული და აკადემიური ბექგრაუნდი, ასე ვთქვათ, და პრაქტიკული გამოცდილება აძლევდა იმის უფლებას, რომ რაღაცა გამეზიარებინა თქვენთვის ბიზნესის კუთხით. და აი ეს მივედი იქამდე, მოკლედ, რომ არ მინდა თეორიაზე ვილაპარაკო, არ მინდა რაღაცა დარიგების სტილში გავაკეთო, რომ აი როგორ უნდა მიუდგეთ ბიზნესის იდეის არჩევას და მერე განხორციელებას, იმიტომ რომ ამაზე ინტერნეტში სხვადასხვა კარგ მოტივაცია სამოტივაციო სპიკერებთან და ამ შემდეგ ძალიან ბევრ მასალას მოძებნით და თუ ვინმე დაინტერესდება, ისედაც ძალიან ღია არის დღევანდელი ჩვენი სამყარო ინფორმაციულად და მაქსიმალურად შეიძლება ამ ინფორმაციის აღება. მე მინდა გავაკეთო თქვენთან ერთად ბიზნესი, აი განახოთ პროცესი, როგორ კეთდება. ამისთვის იდეაც შევარჩიე და მოგიყვებით ახლა მოკლედ იდეას და მე ამ გადაცემების გაგრძელება იქნება უკვე, რომ ჩვენ ერთად ვქმნით, ეს ექმნება გადაცემას და ამ გადაცემების გაგრძელება იქნება უკვე ლაივში ბიზნესის კეთება. ლაივში გავაკეთებთ და დაინახავთ, როგორ ხდება ბიზნეს პროცესები იდეის გამოთვლიდან დაწყებამდე, ანუ სტარტაპს უშვებ თქვენთან ერთად, ესე ვთქვათ რა. ეს არის ძალიან ექსპერიმენტალური იდეა, შეიძლება ჩავფლავდეთ
ხოდა ეს ცუდი ამბავიაში რომ შეიძლება ჩავხლავდეთ, მაგრამ მაქსიმალურად ვეცდები რომ არ ჩავხლავდეთ და აი იმ ბიზნეს თეორიებს და კონცეფტებს, რაც მათ არ უნდა მოუწოდეს ინსტრუმენტებს, ასევე რამაც არ უნდა მოუწოდეს საშუალება რომ ჩავხლავდეთ, ხო? გავტესტ და უკვე რეალურ გარემოში და ნახოთ, წავიდეთ ტრაიალებით და ერორებით, ანუ იქნება ცდელობები, იქნება შეცდომები, შეცდომების გამოსწორებები და ნახოთ ბოლოში რა შედეგი დადგება. ეხლა გადავალ იდეას. იდეა გვაქვს ჩვენ შემდეგი, თემშარა მოგიხსენებათ, ჩატარა კონკურსი საავტორო სიმღერების, ანუ ჩვენი ახალგაზრდა დამწყები, ხელოვნები, მუსიკოსები გამოდიოდნენ და თავაზობდნენ თავიანთ დაწერილ სიმღერას, მუსიკას და ტექსტს. და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი კარგი ჯგუფი გამოჩნდა. ისეთი რომ მე ვფიქრობ, რომ ამის მხოლოდ აქ დატოვება არ ღირს და უნდა ვანახოთ სხვებსაც. ამ იდეიდან გამომდინარე, ანუ ვიფიქრობდი, რომ აი რატო არ არის ამ ადამიანებზე მოთხოვნა, ანუ რაღაცა ნიჭიერ ადამიანებზე, რომლებიც აი მუსიკას ქნიან, რატო არ არის მოთხოვნა, ხო? აი რატო არ აქვთ იმდენი გასაკანი პერსპექტივა და ასე. ნუ მათ პასუხი ძალიან მარტივი, ჩვენ არ გვაქვს მაგისი ბაზარი. საქართველოში არ არის სიმხელა მარკეტი მაგისი, ეგრეთ წოდებული, რომ მუსიკა, ბევრი მუსიკა გაიყიდოს, ბევრი მუსიკა შეიქმნას და ამ ფული შევიდეს მაქსფეროში და ფული არ არის მოკლედ მაქსფეროში. აი ერთადერთი გზა რჩება იმისი, რომ ეს სფერო რაღაცნაირად საინტერესო იყოს, რომ უცხოეთში გაიტანო შენი მუსიკა. Ну, а უცხოეთში მუსიკის გატანა ძართული არის, იმიტომ რომ იქა ძალიან დიდი კონკურენცია. თუმცა მე მინდა აი ჩვენი რაღაცა ფაბრიკასავით წარმოიშვა, აი დამწყები მუსიკოსების და ანუ ახალი მუსიკოსების აღმოჩენის, რომლებიც საავტორო სიმღერებს ქმნის და გვინდა რომ აი ეს მუსიკა რაღაცნაირად გავიტანოთ საზღვარგარეთ. ეს ან ბიზნეს მოდელი იქნება ის, რომ ჩვენ რაღაც პროდიუსინგი და მენეჯინგი გავუკეთოთ დამწყებ არა მარტო დამწყებ, ახალ ბედა და შეიძლება უკვე დაწყებული აქვს, მაგრამ უკვეთ ქართულ ჯგუფებს, ბრენდებს და მომღერლებს, ვისაც ცალტორო სიმღერები აქვს. ახო, ამის სხვადასხვა არხები როგორ შეიძლება რომ გავიტანოთ, ეგეც რაღაცა ვიფიქრე. დავიფიქრე და ფიქრობ, რომ ანუ დღევანდელ სამყაროში სოციალური პლატფორმების მეშვეობით ეს იოლდება. ან ჩვენ გვაქვს გადაღები ჯგუფები ყავს, როგორც უკვე ხვდებით და ფიქრობ, რომ აი რილების მეშვეობით გავიტანოთ, მოვასმენოთ უცხო აუდიტორიებს ჩვენი მუსიკა. მაგრამ აი მაჩერ თუ დააკვირდეთ, ტენდენცია წავიდა ესეთი, რომ ინსტაგრამიც კი, რომელიც ცოტა სხვა კუთხით იყო შექმნილი, ანუ თავის მიზანს აცდა ეხათ, ანუ და უფრო რილებზე გადავით. აი აქ გვინდა აი ამ რილებზე რილები შევქნათ, ანუ ერთი არის ისტორია მოვიფიქროთ, რილები შევქნათ, და სცენარები გავაკეთოთ, სცენარები გადავიყოთ და საინტერესო მუსიკები, რომელსაც აღმოვაჩენთ ჩვენთან, დავადოთ. ეს მოგხსნა საშუალებას, რომ უცხო აუდიტორიას მოასმენინოთ ამ პლატფორმებზე მუსიკები და ნახოთ როგორ წაიღებს. ანუ თუ წაიღო ჩვენი მუსიკები, დამარცხნოთ, რომ ეს პროექტი იქნება წარმატებული როგორც ბიზნესი. ხო, კიდე ერთი რაღაცა ვიფიქრე, რადგან ეს არის რაღაცა უფრო არა, მე ვფიქრე ამას უყურებ როგორც არა მხოლოდ კომერციას, თქვა. უყურებ იმას, რომ ხელი შეუწყოთ ჩვენ ახალგაზრდა ხელოვნებს და ადამიანებს, ხელოვნებს ზოგადად საქართველოში, ვინც ქმნიან, თვითონ ქმნიან რაღაცას და მხოლოდ ქავერებით ან რაღაცა სხვა რამის კოპირებით არ შემოიფარგლებიან. და აქედან გამომდინარე, მე არ ვფიქრობ, რომ ეს უნდა იყოს ერთი ადამიანის ან ერთი ჯგუფის ბიზნესი. ამაზე ვფიქრობ სამართლებრივ ძალიან საინტერესო სტრუქტურას, რო ჩართულობა გავზარდო, იმიტომ რომ ვერც მე მხელა თემას მარტო და ვერც საქართველოში ვერავინ
ნამხელა თემას მარტო ვერ აწევს, თუ არ არის ძალიან დიდი მხარდაჭერა. როცა სამართლებრივ სტრუქტურაზე ვსაუბრობ, მაინც ვფიქრობ, რომ სააქციო საზოგადოება გამოგვეთო, მოკლედ ამისი აქციები იყოს აი ყველასთვის, ანუ ყველა მიყიდოს იქ რაღაც ლიმიტიდან, რა ლიმიტირებულად შეიძლება გავყიდოთ, რომ რაღაც საკონტროლო პაკეტები არ გადავიდეს და გადმოვიდეს ვიღაცების ხელში. ანუ ყველას ორგანიზაციებს ამას თავისი ლიმიტაციები აქვს, ანუ საქართველოს კანონმდებლობით აქციები თუ აჭრობა, მოკლედ ეს public არ შეიძლება, ეს პირდაპირი შეთავაზები თუ დასტოკილი ახარ ჩვენ საფონდო ბიჟაზე. ამ დეტალებს და თემებს მომავლისთვის თქვენთან ერთად გავულით ძალიან მაგარ პროფესიონალებთან ერთად და ნახავთ თვითონ აი იურიდიულ დონეზეც კი როგორ კეთდება ბიზნესი საქართველოში, რა წინა ფობებია, რა პრობლემები გვხვდება და ასე შემდეგ. მაგრამ მოკლედ იდეა ჩემი ეგ არის, რომ არ იყოს ვინმეს ბიზნესი და იყოს რაღაცა, ანუ იყოს კომპანია, რომელშიც ბევრსა ძალიან დაინტერესება, ძალიან ბევრ ადამიანს, ძალიან ბევრ კომპანიას და ასე შემდეგ. და ამ კომპანიის მთელი მუღამი, ამ პროდუქტი რა არის, რომ ვქმნით ორიგინალ, ანუ არაკოპირებულ სცენარებს, მუსიკას და ვყიდით საერთაშორისო ყიდით გარგაგები და როგორ ვყიდით და არხებით, ეგეც მომავალ გადაცემაში, ანუ ვყიდით უცხოურ ბაზარზე. ეს იქნება აი ამ კომპანიის დანიშნულება. ამაში ჩვენ მოგვიწევს, რომ ჩავხდოთ ძალიან ნიჭიერი სოციალური პლატფორმების ექსპერტები, ძალიან ნიჭიერი თავისთავად მომღერლები და შემსრულებლები, რომლებიც ეხა ჩვენ კიდევ აპირებთ უკვე მეორე სეზონის დაწყებას და იქაც გამოჩნდებიან და ჩვენი მიზანი იქნება, რომ მაქსიმალურად ესეთი ხალხი მოვიზიდოთ. დაგვჭირდება ბიზნესის მხარდაჭერა, დაგვჭირდება სცენარისტები ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი ოპერატორები, ხედვები და ასე შემდეგ. რაც მთავარია ამ რადგან ესე ვაკეთებთ, ანუ ღია იქნება რა, რაღაც როგორც თანამედროვე ბიზნესში ნახეთ თქვენ, რომ open source კოდები არსებობს ძალიან ბევრი, მოკლედ პლატფორმები, რა ძალიან ბევრი ინტერნეტ პლატფორმები open source არის და ყველა შეუძლია თავისი წვლილი შედა. ესე რაღაც აი ამ ბიზნეს იდეაში, რომელიც ეხლა ძალიან ნედლი არის, ძალიან იდეის დონეზე არის, მაგრამ ზუსტად აქედან მინდოდა დამეწყო, რომ აი ძალიან იდეის დონეზე, ძალიან ნედლი, ძალიან გასალაშენებული მასალა მომეტანა თქვენთან და მენახებინა აი ბიზნესის კონცეფცია, ბიზნესად როგორ უნდა იქცეს. იმედია იქცევა, სამს. ნახოთ. ძალიან იმედი მაქვს და ამაში თქვენი ჩართულობა, კომენტარები, რჩევები, ადამიანებზე რჩევები, ვინ შეუძლია რაღაც ექსპერტული აზრი მოგვაწოდოს, თქვენი აზრები ამ თამამად გამოხატეთ. მე ვფიქრობ, ძალიან მაგარი იქნება, რომ აი ნახეთ, ყველა უძივართ ხოლმე რაღაც ინსტაგრამს სკროლავთ, ან TikTok-ს, ან YouTube-ზეც არის თავის რილები ეხა და ხო მაგარი იქნება და გასახარი იქნება, რაც მეტი ჩვენი ქართული საქართველოში შექმნილი მუსიკა იქნება აქ, რა. მე ვფიქრობ, ძალიან მაგარი რაღაცა იქნება და ამას არა ჩერძო ინტერესების გამო მინდა რომ გავაკეთო, აი ამ გადაცემის ფორმატში მინდა რომ რაღაცირებული ერთობლივად შევქნათ და რაც თავარია გავიტანოთ ჩვენი შემოქმედება დიდ ბაზარზე. ხო, ბიზნესის არჩევის დროსაც აგევე ერთ კონცეფციაზე, როცა ბიზნესი ირჩევთ, აუცილებლად აირჩიეთ ისეთი იდეა, რომელიც არის მასშტაბირებადი, ანუ დიდ ბაზარზე შეგვიძლია გაიტანოთ და არის რაღაც კუთხით, ანუ აქვს ბარიერები, უნიკალური არის რაღაც კუთხით, რომ ბარიერები ანუ სხვა ადგილად ვერ დაგაკოპირებ. აქაც ანუ ჩვენ ვერ დაგვაკოპირებენ, რატომ? რომ ჩვენ ახლა ტენდები გვეყოლება, ვიქნებით ბაინდით, ანუ ხელშეკრულება გვქონდა ერთმანეთში, რომ ჩვენ კომპანიისთვის შექმნიან ისინი, ანუ ჩვენ დავამენეჯმენტ ეთ მათ სიმღერებს, ხო? აი ეს უკვე რაღაც არის, ანუ ადვილად ვიღაცა ვეღარ შემოგვივარდება, რა. ეს რაც შეეხება აი ბიზნესის თეორიებს და კონცეფტებს, რაც შეგვიძლია რომ ვისწავლოთ ამ ბიზნესის კეთების დროს. მოკლედ ეს
ხო, ანუ აი მაგალითად რომ სასტუმროში გახსნა გვერდზე სასტუმრო არ უნდა გავხსნა, საშოუში გახსნა გვერდზე საშოუ არ უნდა, იმიტომ რომ მაგაზ თავისი ბიზნეს ახსნა აქვს, ეკონომიკური ახსნა აქვს. რო რა თქმა მეტი მე მოთამაშე შედება ბაზარზე, მარჟები იწევს, მარჟები რო იწევს, მომგებიანო რო ბიზნესის იწევს და ვიღაცებს უჩდება მე პრობლემა რო გადარჩეს საერთოდ ამ ბიზნესში. ამიტომ უნდა შევქნათ ღირებული, ანუ ღირებულების შექმნებზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. ეს იყო რაღაცა მონახაზი, აი ძალიან ჩარჩო, რაც მინდოდა თქვენთან დღეს მესაუბრა. და ზუსტად ამ ფორმატში მინდოდა, არ მინდოდა არც შარვალ კოსტუმში მოლაპარაკა, არც ეს მინდოდა, რომ აი ადვილად მომეწოდებინა ძალიან ნედლი იდეა, რომელიც მე მჯერა რომ მივა კულმინაციამდე და თქვენ დაინახავთ პროცესში როგორ კეთდება ბიზნესი და თქვენი ჩართულობით, რაც მთავარია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რაღაცას გითხავთ, ეს მოგწონთ, ის მოგწონთ, რაღაც ესე გავაკეთოთ, ისე გავაკეთოთ, თუ რა გავაკეთოთ და თქვენი ჩართულობა იქნება მნიშვნელოვანი ამ შოუში, თუ გინდა რომ გამოვიდეს და მე მინდა რომ ძალიან გამოვიდეს, იმიტომ რომ მე მგონი ერთ-ერთი პირველი პრეცედენტია, სადაც აი ეს კონკრეტული ვიღაცების ან ჯგუფების ინტერესები არ იქნება და იქნება თუ ერთად ვქმნით, შევქმნით, ერთად შევქმნით და არ გავჩერდებით მე ამაზე, რა სხვა რაღაც ბიზნეს იდეასაც შევქმნით. აი ნახეთ, დავიწყეთ მოკლედ და ნახოთ რა იქნება რა. მე ვფიქრობ, რომ მალე შედეგებს ნახავთ და წინ წავიწყეთ. დიდი მადლობა ყურებისთვის. და დაგველოდეთ. დაგველოდეთ, არ იქნება ეს გადაცემები, ანუ კვირაში რომელიმე კონკრეტულ დროს, შეიძლება რაღაც მომენტში პიდაპით ჩავხვებიც იყოს, ჩანაწერებიც იყოს და ასე შემდეგ. ნახოთ დინამიკა როგორ მოითხოვს აი ამ კონკრეტული ბიზნეს კონცეფციის კეთების. ასევე დაავადეთ იმ ხალხს, ვინც ამ ბიზნესში გამოჩდებიან იმ კუთხით, რომ აზრებს ვკითხავთ, იქნება ძალიან მაგარი პროფესიონალები და ბევრად მეც ვისწავლით, ვიდრე უბრალოდ თეორიულად ახსნილი კონცეფციებისგან, და უშუალოდ შევეხებით სირთულეებს, უშუალოდ დაგანახებთ რა ხდება ხოლმე ბიზნესში, როცა მართლა ბიზნესს აკეთებ. მადლობა და დროებით. მოგესალმებით. როგორც უკვე იცით, ვიწყებთ ახალ ძალიან საინტერესო პროექტს. შემდეგ გადაცემაში თქვენ ნახავთ უშუალოდ ამ იდეის დაგეგმვის პროცესს. ჩვენ შეგვიპირდით, რომ ვიქნებოდით გახსნილები მაყურებელთან და გამჭვირვალეები. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ გადაცემების ბოლოს გაჩვენოთ კადრს მიღმა სიუჟეტებიც. საჭიროებს გამო მაკონების. წავიდა. გავშვით. არ ექსდება.